ისევე როგორც 8-ზე მეტი სოფლის წარმომადგენლობები, რომლებმაც წინასწარ შექმნეს ასე ვთქვათ დელეგაციური ფორმები და მე ვნახე განსაკუთრებულად მძიმე ყოფით ივითარება, ვინაიდან ეს სოფლები თითქმის გაუკაცრიელებულია. ძირითადად სოფლებში დარჩენილნი არიან ასაკოვანი ხანდაზმული და ჯანმრთელობა დარღვეული ადამიანები და ეს ის შემთხვევაა, როდესაც ძალისიდან 3 კილომეტრში, სადაც არის შუახევი, როგორც ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ბუფერული სოფელი, პრაქტიკულად 3-4 საათის განმავლობაში შეიძლება გადაადგილდეს ტრანსპორტი. ამ ადამიანებს არ აქვთ შესაძლებლობა, რომ მათთვის საჭიროების შემთხვევაში და სამწუხაროდ ეს ალბათ ხშირია მათი ასაკიდან და ჯანმრთელობის მდგომარეობიდან გამომდინარე, რომ გამოიძახონ სასწრაფოს დახმარება დუშეთიდან, რომელიც ალბათ ვერც კი გადაადგილდება რამდენიმე საათის განმავლობაში. ადამიანები მოკლებულნი არიან სოციალურ დახმარებებს და მე ისევე როგორც შიდა ქართლის სასაზღვრო სოფლებიდან მიმართე პრემიერ-მინისტრს, მანდა მისმა მთავრობამ ბიუჯეტის დონეზე უნდა გაითვალისწინოს სწორედ სპეციფიკა, არა მხოლოდ მთის სოფლების, არამედ სწორედ ბუფერული ზონის სოფლების მოსახლეობის, რომლებიც განსაკუთრებულად უნდა სარგებლობდნენ სახელმწიფოსაგან სოციალური დახმარებებით და იგი არ უნდა შეეხოს რომელიმე გლეხის სახლში ზედმეტი ნივთის არსებობა არ არსებობის საკითხს. ასე რომ დუშეთის რაიონი და მისი მთიანი სოფლები, რომელიც ქართული ბაზრისათვის ძალიან ცნობილი იყო, როგორც ბახჩეულის, ასევე ვენახის და ყურძნის, ესე ვთქვათ, განსაკუთრებული ჯიშებით და გაჯერებული იყო ქართული ბაზარი, მე დღეს ვნახე პრაქტიკულად გაუკაცრიელებული სოფლები, სადაც გლეხებს სარწყავი წყალი არ აქვთ, სადაც გლეხებს არ აქვთ სასმელი წყალი და ისინი იძულებულნი არიან სწორედ კვების პროდუქტები შემოიტანონ მეზობელი რაიონებიდან და რეგიონებიდან. ეს რბილად რომ ვთქვათ, უკვე არის მართლაც დიდი ირონია და ცინიზმი, როდესაც არსებობს მდიდარი და ნოყიერი მიწა, როდესაც არსებობენ გლეხები, რომელთაც აქვთ სურვილი, რომ მოიყვანონ მოსავალი, ბოლოს და ბოლოს თავად მაინც დაიცვან შიმშილით სიკვდილისაგან, თავი პრაქტიკულად განწირულებული არიან იმისათვის, რომ მეზობელი რაიონებიდან ეზიდებოდნენ საკვებ პროდუქტებს. ძალიან მნიშვნელოვანი გახლავთ ის ფაქტი, რომ მთელი ამ წლების განმავლობაში დუშეთის რაიონის ამ მთის სოფლის მოსახლეობას ყველგან აბსოლუტურად პოლიტიკოსი არ უნახავთ. მათთან არ დადიან პოლიტიკოსები, მათთან მითუმეტეს არ დადიან საქართველოს ხელისუფლებისა და მთავრობის წევრები და რაც ყველაზე მთავარია, შეირბენენ ხოლმე აქტივისტები ყოფილი ან ახლანდელი ხელისუფლებისაგან და შეახსენებენ, რომ ხმები აუცილებლად მათ სასარგებლოდ უნდა იყოს მიცემული და ეს გავს რაღაცა ტიპის პარტიულ ან ასე ვთქვათ დიქტატს, როდესაც ისედაც დაშინებულ მოსახლეობას კიდევ უფრო მეტი შიშის ქვეშ ამყოფებენ. ამიტომაც მე არამხოლოდ ვასრულებ ამ შემთხვევაში მედიაციის როლს ხალხსა და ხელისუფლება შორის, არამედ პირდაპირ პრინციპულად ვთხოვ საქართველოს პრემიერ-მინისტრს, რომ მან წარგზავნოს შესაბამისი მიმართულების მინისტრები დუშეთის რაიონის ბუფერულ ზონაში და კერძოდ სოფლებში, რომლებიც უკიდურესად მძიმე საყოფაცხოვრებო სოციალურ-ეკონომიკურ მდგომარეობაში იმყოფებიან. მეორე და მნიშვნელოვანი, საქართველოს პრემიერ-მინისტრმა უნდა მოიკითხოს კანონი მთიანი რეგიონების შესახებ და ამ ადამიანების ბუფერული ზონის, მთიანი ბუფერული ზონის მოსახლეობის და კონკრეტულად თუგნებავ დუშეთის რაიონის ბუფერული ზონის მოსახლეობის პრობლემები გადაწყვიტოს არა ერთჯერადად როგორც პიარ აქცია, არა ერთჯერადად როგორც წინასაარჩევნო კამპანიის ნაწილი და ხმების სანაცვლოდ გაღებული ასე ვთქვათ ინდულგენცია, არამედ კანონით და რეგლამენტით მთიანი რეგიონების შესახებ, კანონით, რომელშიაც უნდა გაიწეროს პრიორიტეტები, მათ შორის ბუფერული ზონის მოსახლეობასთან დაკავშირებით და ყველა პრიორიტეტი პირდაპირ უნისონში უნდა მოდიოდეს საქართველოს კანონთან ბიუჯეტის შესახებ. ანუ საქართველოს კანონმა მთიანი რეგიონების შესახებ
და მეორე საქართველოს კანონმა ბიუჯეტის შესახებ უნდა განსაზღვროს ხანგრძლივი პრიორიტეტული პოლიტიკა ბუფერული ზონის მოსახლეობის სოციალური, ეკონომიკური და ყოფითი პრობლემების მოწესრიგებასთან დაკავშირებით. კიდევ ერთხელ ვადასტურებ ამ მოსახლეობის მიმართ ჩემს განსაკუთრებულ სითბოს და ყურადღებას და მუდამ მზადა ვარ ვიყო მათ გვერდით, ვიყო მათთან ერთად და ვიბრძოლო მათი ყოველდღიური ცხოვრებისა და მომავლის გაუმჯობესებისათვის. დიდი მადლობა ყურადღებისათვის, რეს მინდო დამეთქვა. მე ვთქვა ყველა ტელეკომპანიას მაშინ ჩართოს თავისი ტელეკამერა, ვინაიდან მე პირადად როგორც მეცნიერ ადამიანს მიმაჩნია რომ დღევანდელი დღე 16 აგვისტო არ არის უმნიშვნელო დღე ჩვენთვის, ვინაიდან დღეს საქართველოში ისევ უნდა განმეორდეს ის, რაც იყო მთელი ამ წლების მანძილზე. ივანე ჯავახიშვილის სავარძელი დღეს უნდა დაიკავოს არა თავისუფალი პროფესურის მიერ არჩეულმა რექტორმა, არამედ ივანე ჯავახიშვილის სავარძელში დღეს. მაშინ თავიდან დასვით შეკითხვა. მე მიმაჩნია რომ დღევანდელი დღე თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორის ასე ვთქვათ პირობითად არჩევის დღე ერთ-ერთი საინტერესო და მნიშვნელოვანი ფაქტია, ვინაიდან დღეს გრძელდება ძველი ტრადიცია და ინერცია, როდესაც ივანე ჯავახიშვილის სავარძელი უნდათ დაიკავონ არა თავისუფალი პროფესურის მიერ არჩეული რექტორის, ვინც გნებავთ იყოს ღირსეული მეცნიერი, არამედ ივანე ჯავახიშვილის სავარძელში ალბათ დღევანდელი არჩევნების შემდეგ ჩაჯდება მორიგი პოლიტიკური კომისარი. თუ კი წინა წლებში ეს გახლდათ ყოფილი ხელისუფლებისადმი ლოიალურად და პირდაპირ სათანამშრომლოდ განწყობილი რექტორი დღევანდელ ვითარებაში სავარაუდოდ დიდი ცინიზმით ვამბობ ამას, რა თქმა უნდა ივანე ჯავახიშვილის სავარძელში ჩაჯდება დღევანდელი ხელისუფლებისადმი ლოიალურად განწყობილი პოლიტიკური კომისარი. ასე რომ მე შევახსენებ ჩემს კოლეგებს და მე ამის თაობაზე უკვე გავაკეთე ჩემი მკვეთრი პოზიცია, რომ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი ეს არ არის ხელისუფლების საყრდენი პლაცდარმი ახალგაზრდებისა და პროფესურის მათი პოლიტიკური გემოვნებით მანიპულაციისათვის. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი ეს არის დამოუკიდებლობის სიმბოლო, ეს არის ქართული იდეის სიმბოლო და ეს არის ქართული ეროვნული სახელმწიფოებრიობის საყრდენი. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში დღეს აკადემიური საბჭოს 12 პროფესორი და არა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის თავისუფალი პროფესურა ირჩევს ბრჭყალებში მორიგ პოლიტიკურ კომისარს. მე გპირდებით როგორც მეცნიერი და როგორც თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ის პროფესორი, რომელმაც ამგვარი პოლიტიკური ძალადობის გამო 2006 წლის ზაფხულში სპეციალური განცხადებით და მიმართვით ჩემი სტუდენტებისადმი პროტესტის ნიშნად დავტოვე თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი. სადაც უნდა ვიყო მე, რა რანგშიც უნდა ვიყო და რასაც არ უნდა ვაკეთებდე, ბოლომდე ვიბრძოლებ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სრული ავტონომიისათვის, რომ იგი იყოს არა პოლიტიკოსების საყრდენი და თავშესაფარი, არამედ იგი იყოს ნამდვილად თავისუფალი პირველი ევროპული დედა უნივერსიტეტი საქართველოში.
Mă mimăcnia rom es ratkma unda aris, se tvat formaluri procedura, tumca damkurvobleptan dakavshirebit. Sored imis gatvalisწინებით rom sa prezidento saarchevno kampania 2013 წლის ოქტომბრისა მიმდინარეობს სრულიად არათანაბარ პირობებში. Სრულიად არათანაბარ უფლებიან პირობებში. Ასეთ დროს, როდესაც მმართველი ხელისუფლება ძალიან კაფიოდ იყენებს ყველა იმ რესურსს, რასაც ქვია ადმინისტრაციული რესურსი. Ყველა იმ ჩინოვნიკს, რომელიც არ ამგონია დაკავებულნი უნდა იყვნენ არც მორალურად და მით უმეტეს კანონმდებლობით საარჩევნო კამპანიაში და ეჭვი მაქვს კაი გაგებით, არახუმრობით, მაგრამ პრინციპულად რამდენიმე ძალიან ამ თემებით დაკავებულ მინისტრებზე. Როდესაც ერთის მხრივ სასწორის ერთ მხარეზე დევს ოლიგარქი პრემიერ-მინისტრის დიდი ფინანსური შესაძლებლობები მთელი ადმინისტრაციულ რესურსთან ერთად და უწყებებთან ერთად, მის ძალიან სუსტ პრეზიდენტობის კანდიდატთან ერთად, ესეც დავამატოთ, ეგევე უფრო დამძიმდეს ეს მხარე, მეორეს მხრივ არიან პრეზიდენტობის კანდიდატები, რომლებიც ყოველგვარ აი ესეთ ტიპის, ასე ვთქვათ, წინა საარჩევნო სიკეთეებს მოკლებულნი არიან. მათ შორის თქვენს წინ ნესტან კირთაძე, როგორც პრეზიდენტობის კანდიდატი, როგორც საერთაშორისო ევროპული ინსტიტუციის პრეზიდენტი, როგორც მეცნიერი და პროფესორი. მე პირდაპირ უნდა ვუთხრა ყველა დაინტერესებულ ადამიანს, რომ პოლიტიკოსები არასდროს არ უნდა აკეთებდნენ ფულს და ვინაიდან ფულს არ უნდა აკეთებდნენ, მათ არც მუთაქებში და არც ბანკებში ფულის დიდი რესურსები არ უნდა ჰქონდეთ. ამიტომაც ასეთი ტიპის პოლიტიკოსებს, რომლებიც მოდიან დიდი პოლიტიკური გამოცდილებით, მოდიან კონკრეტული იდეებით და ინიციატივებით საქართველოს მთავრობას და პარლამენტს უნდა ეზრუნა იმისათვის, რომ ყველა კანდიდატი ყოფილიყო თანაბარ უფლებიან პირობებში. სიტყვა გამიგრძელდა და სწორედ ამის გამო საგარეო საქმეთა სამინისტრო, ისევე როგორც სხვები ხელისუფლება, ალბათ თვალის მოსატყუებლად ბევრ, ასე ვთქვათ, დამკვირვებელს მოიწევს. მე ჩემის მხრივ, როგორც ევროპული საერთაშორისო ინსტიტუცია, ვაპირებ მოვიწვიო რამდენიმე უსერიოზულესი დამკვირვებელი, არა რაოდენობრივად, არამედ ხარისხის თვალსაზრისით, და ვპირდები დღევანდელ ხელისუფლებას, რომ არა მხოლოდ კრიტიკას, არამედ ჩემს პრინციპულ დამოკიდებულებას არ მოვაკლებ მათ არჩევნების მსვლელობისა და შედეგებთან დაკავშირებით, როგორც საქართველოში, ასევე აქტიურად გამოვიყენებ ბრიუსელის შტაბ-ბინასაც, ანუ ბრიუსელის ტრიბუნას, რათა პირდაპირ მთელ საერთაშორისო საზოგადოებას მამცნო, როგორ უნდა დღევანდელ ხელისუფლებას მისი უსუსური კანდიდატი პირდაპირ დანიშნოს საქართველოს პრეზიდენტად. კითხვის აგა მე ჩემს შანსებზე და ჩემს კონკურენტებზე უკვე დიდი ხანია ვილაპარაკე და დღესაც გავიმეორებ, რომ ძალიან ბევრი კონკურენტი მყავს და ჩემი კონკურენტები არიან უმუშევრობა, სიდუხჭირე, მილიონ ნახევარზე თუ 2 მილიონზე მეტი სიღარიბის ზღვარს მიღმა დარჩენილი ჩვენი მოსახლეობა, მოჯამაგირეობის გზას გაყენებული ქართული ემიგრაცია, დაქვეითებული ეკონომიკური და აბსოლუტურად გაჩერებული ეკონომიკური მდგომარეობა და სრულად სტაგნაციის მდგომარეობაში დღეს მყოფი საქართველო, რომლისთვისაც პრაქტიკულად განვითარების დრო შეჩერებულია სამწუხარო. აი ეს არის ჩემი კონკურენტები. რაც შეეხება ჩემს კოლეგებს, მიუხედავად ჩემი სიმპათიისა და ანტიპათიისა, ალბათ მათაც ჩემს მიმართ, ეს ჩვეულებრივი ბუნებრივი პროცესია. მე მინდა ყველა მათგანს ვუსურვო დიდი წარმატებები
rata, orieta sametit lis octombrie sa prezidentul arcevnebi, ixes ara, humorul mogonebat, aramet, principul sulad, politicis amunacuetse. Racheheva baton harat ișuls, uarsue obnevotihome, jurnalistevs, amastan da ca și revit comentarse. Es ertirti oelaze sa intereso strihia, moțemul sa prezidentul arcevnebși, romelis practiculat aris tehnicuri politicuri sula, naționaluri mozraobis candidatis, David Bakhradzis poziție bișesa susteblat. Mec amet abse vera persketuit, tunca vinari sam tehnicuri politicuri sulis aftori, romelma maestrom gana horciela es, mainca da mainc, pe picrop jurnaliste bi am temit tavadunda da interes. Eha, mi-e ucui agara, vara analiticosit, că rom zamza formule vi mokcet. Magram, ce mi formula am etapistui sa setia? Ertertma an ramdenime politicurma maestrom. Mi-e a seti gadat scotileva, rom politicur sarbielze, camoe cu anazura pharatișuili, concretul politicur daci cu pepasta nertat. Mizani savaraudot. A setia, rom naționaluri mozraobis candidati, da sustdes, Isedat sust komareobashim qopi da praktikulat agar shedges is tsinastari garigeba rasats kvia tsinastar danishnuli pirveli meore da ase shemdeg adgilebis gadanatsileba me vprognozirep rogorc analitikosi rom sakartveloshi politikuri protsesebi gartuldeba is ar ikneba iseti khaverdovani da ase vtkvat mkholot humorit savse rodesats ჩვენი დღევანდელი მოსახლეობა სახელისუფლებო კანდიდატის წამოყენებისთანავე ჯერ გაკვირვებული იყო, მერე ეს იუმორულ ჟანრში გადავიდა, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ უკვე ჩნდება გარკვეული ტიპის სახიფათო მოსახლეები. Მე ვპროგნოზირებ, არა ზურაბ ხარატიშვილის ან სხვა ვინმეს თან დაკავშირებით, არამედ ზოგადად ქართული პოლიტიკური ცხოვრება ახალ საკმაოდ სახიფათო პოლიტიკურ ფაზაში გადავა. Მოდით ეს ყველაფერი ეძებეთ თქვენ ჟურნალისტებმა. Მე მოგეცით თემა, მე ვფიქრობ ეს საინტერესო თემა და საკმაოდ საინტერესო ანალიზებამდეც მიხვალთ. Უბრალოდ ჩემი პროგნოზირება ეყრდნობა მართლაც კონკრეტულ პოლიტიკურ ანალიზს, რომ პოლიტიკური ვითარება საქართველოში მართლაც გართულდება. Da ის არ იქნება წინასწარ დაგეგმილი, წინასწარ დაწერილი სცენარის მიხედვით, ამას გაძლევთ პირდაპირ როგორც პირობას. Მე არ მეგულება დღეს რომელიმე პრეზიდენტობის კანდიდატი ან პოლიტიკოსი დადიოდეს იმდენს რეგიონებში, როგორცაც ნესტან კირთაძე. Ხვდებოდეს იმდენი რაოდენობის ადამიანს ყველაზე რთულ რეგიონებშიც კი, როგორცაც ნესტან კირთაძე. Ამიტომაც მე ვახმიანებ ხალხს, ხალხის ემოციებს, განცდებს და განწყობებს და იცოდეთ, რომ აღარ არის ის დრო, როდესაც ხელის ერთი მოსმით ადამიანები მიდიოდნენ და იღებდნენ მხოლოდ და მხოლოდ ხელისუფლების დაკვეთას. Ადამიანები უკვე გადიან ღირსების გზას და ისინი ღირსეულად მიიღებენ გადაწყვეტილებებს. Სხვა შემთხვევაში პირდაპირ ვაანონსებ ამას. Თუ კი უპრობლემო იქნება საქართველოს მთავრობის დღევანდელი პრემიერ-მინისტრის კანდიდატის გაყვანა, ეს იქნება პირდაპირი დანიშვნა და ეს იქნება ტესტი, რომ საქართველოში ტოტალურად გაყალბდა არჩევნები.